ბოლოს რა სიმღერა ამოიჩემე? ლედი გაგას სიმღერა აბრაკადაბრო. როგორ არის წამოიღინე? აბრაკადაბრა, მამამია. მე მაგის ლედი გაგას ის მიყვარს. We could art pop, art pop, art pop. მაგარია, ელტონ ჯონთან ერთად ღერის ნახე მერე. ცესო მიზის ხოლმე სულ მანქანაში და მეც ლეიდი გაგას აბრაკადაბრა. ლედი გაგას ადაბრა. თუნდ არ მომღერო. Turn This TV Off კენდრიკის. Rolling Stones Paint It Black. რამდენი ხარ? ო, დიდი ვარ. აბა რამდენი ვარ? 18. 24. ბოლოს რა სიმღერა ამოიჩემე? ბოლოს ამოვიჩენე ლოლა იანგის მესი. რა ქვია? მესი. შეგიძლია წაიმღერო? 'Cause I'm too messy and I'm too fucking clean. You tell me get a job. No, I get you. აა, ო, ეგ ვიცი, ეგ მაგარი სიმღერაა, აჰა. TikTok-ის ტრენდი არის და გეცოდება ვაჭარი. ო, ეგ კაი სიმღერაა. მე ის ამოვიჩემე. Mi amore, mi amore, a macchiato mi amore. არ იცი? Espresso macchiato. რაღაც რეკლამაში შემხვდა ოღონდ. არა, ესტონეთი იქნება ევროვიზიაზე და წელს მოიგებს. Mi amore, mi amore. მაგარი, იმაზე, კორსიზი რო არ ტიქტოკერი მაგას გავს, ქოროს. და თქვენ რა სიმღერა ამოიჩემეთ? ბოლოს დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. Mi amore, მაგარია, გეუბნები. ბოლოს რა სიმღერა ამოიჩემე? აი შენს რა მოგწონს ეს? Mi amore, mi amore. აი ესპრესო მაკიატო.